არასოდეს დაუჯეროთ კლიენტებს და არასოდეს გაამზადოთ ყავეჯი, მანამ რემონტი არ დამთავრდება. გეუბნებიან, ერთ კვირაში ყველაფერი მზად იქნება. მოდი ეხლა გაჩვენებ. აი ესე დამაჩქარეს, ერთ კვირაში მზად იქნებაო და აი ეს გამზადებული მიდევს უკვე ორი კვირა აქ ადევს. ურეკავ, წამოვიღო მეთქი და კაფელი არ აქვს გაკრული, თურმე. მეორე სამზარეულო, მოდი გაჩვენო. აი ესე მაქვს გამზადებული, რომ წავიღო, დავამონტაჟო, დიდი სურვილი მაქვს, რომ მოусწრო თავის დროში, ურეკავ. რა ხდება? არ წამოვიღო? ცოტა ხანი ხელოსანსაო, ბიძა გარდაეცვალა, კაფელი არ არის გაკრული, შპალერი არ არის ჩამოგებული. მე რა გავაკეთო აქ, საწყობი მაქვს თუ რა არის, ვერ გავაკეთე. არასოდეს არ დაიწყოთ და არ გაამზადოთ, მანამ არ მორჩება რემონტს კლიენტი, არ დაიწყოთ სამზარეულოს გამზადება, არანაირი ავეჯის გამზადება. დამიჯერეთ, უფრო კარგად იქნება ყველაფერი. მადლობა.